მომღერალი გიორგი სუხიტაშვილი სოციალურ ქსელში ვრცელ ვიდეოს აქვეყნებს, სადაც პოლიციელების განწყობაზე საუბრობს ივანიშვილის გორში სიტყვით გამოსვლასთან დაკავშირებით, რა დროსაც ოლიგარქმა საქართველოს ეროვნული გმირების და თავდადებული ჯარისკაცების მკვლელებს პატიება თხოვა. სუხიტაშვილის თქმით, მართველი პარტიის მთავარი ლიდერის გამოსვლით არც პოლიციელები იყვნენ კმაყოფილი. ასევე მომღერალი საკუთარ დამოკიდებულებაზე ლაპარაკობს, მისი თქმით, საქართველოს ბოდიში არავისთვის აქვს მოსახდელი და ასეთი გამოსვლა არავისგან არ უნდა იყოს მისაღები. მით უფრო გორში, ქალაქში, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის ცეცხლში იყო გახვეული. გადმოკვეთე წერეთლის ქუჩა და იდგნენ პოლიციელები და აი ამ ადამიანების ფრაზა: ის მაინც ეთქვა, რომ ერთმანეთს ვაპატიოთ. ეს არასწორი. ვეთანხმები. ვეთანხმები, თუმცა ბოდიში ჩვენ არავისთან არ გვაქვს მოსახდელი. არც სეპარატისტებთან და იმას თავარზე საერთოდ არც ვამბობ არაფერს რა. ხო და გენაცვალე ჯიგარში, ვინც იყავ ვისგანაც გავიგე და იქ არავის არ გაუპროტესტებია, პირიქით ალბათ ლაპარაკობდნენ მაგ თემაზე. ეს ქვეყანა არ არის არჩევნებიდან არჩევნებამდე და არჩევნების გამო ქვეყნის ღირსება არ უნდა შეეწიროს არჩევნებს. ვიღაცას არ უნდა კონდეს იმის უფლება, რომ ჩემ ქალაქში, გორში, რომელსაც გადაუარე ზეთ, რომ იმ ქალაქში ვინმე ამას უშებდეს პირიდან და მე ვიღაცები კიდე ამას ტაშს უკრავდნენ. ესე არ უნდა ხდებოდეს.